ფონდი ქომაგი მოვიდა აქ მხარდასაჭერად იმ ადამიანების, რომლებმაც ფონდს მიმართეს დახმარებისთვის. ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ამ ხალხს ჩაერიცხათ ანგარიშზე თანხები. Რა თქმა უნდა, უცხოეთიდან კეთილი ნება გამოიჩინეს ემიგრანტებმა და ჩვენ შევძელით მათთვის ინფორმაცია მიგვეწოდებინა ამ ადამიანებზე. ჩაერიცხა თანხები, თუმცა ხელისუფლებამ დააყადაღა აბსოლუტურად უსაფუძვლოდ, რაღაცა ცრუბრალდებებით. Და ახლა ეს ადამიანები მოვიდნენ იმისთვის, რომ ითხოვენ, რომ აეხსნას ყადაღა. მათთვის ეს თანხები არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. პროკურორის, მთავარი პროკურორის სახელზე შეიტანეს აგერ განცხადება, სადაც ითხოვენ, რომ მოხდეს ყადაღის ახსნა. და ამ ყადაღაზე მათ ყადაღა დადებული აქვთ არა მარტო იმ ანგარიშებს, რაზეც თანხა დაირიცხა. ზოგი საერთოდ არის ცარიელი ანგარიში და ზოგზე არის პენსია და მცირედი დანაზოგი და ისიც დაყადაღებულია. ჩვენ უერთდებით, რა თქმა უნდა, ამ ხალხის მოთხოვნას. ხარს უჭერთ მათ და მოვითხოთ პროკურატურისგან და ხელისუფლებისგან, რომ დაანებონ რა ამ საშინელებებს და თვითონ რასაც არ აკეთებენ, სხვას მაინც მისცენ საშუალება, რომ ვიღაცა დაეხმაროს იმ ხალხს, ვისაც მართლა დახმარება ჭირდება. ემიგრანტებმა გადმომირიცხეს ფული. მე სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ვიყავი და მომიხსნეს, ყველაფერი მომიხსნეს. იცით რატომ მომიხსნეს? აბსურდული მიზეზით, რომ ისეთი მძიმე ამანტყოფივა, რომ მომვლელი მჭირდა. მომვლელი როგორ, აი საქმის გაკეთება რაღაცა და ჩემი ახლობელი მოვიყვანე. ის თავის ძმასაც უვლის და მეც მოვლის. აი ამ მიზეზით მომიხსნეს სიღარიბის ზღვარს ქვემო ის 30 ლარი. მერე ქომაგმა რო გამოაცხადა, რომ აი გაჭირებულებს ეხმარებიანო, მიუმართე და აი გადმოურიცხე ემიგრანტს, მე რომელსაც მართლა არ ვიცნობ. და აი ამის შემდეგ ეხლა მოვედი იმისა, მე ყადაღა დაადებს, არ მაძლევდნენ, რამოდენიმეჯერ მივედი ბანკში, მატყუებდნენ, არ არის გადმორიცხულიო და მე პროკურატურაში რო გამომიძახეს, გაირკვა რომ კი ყოფილა გადმორიცხული. ეხლა დღეს კიდე აი ამ აი ჩემნაირები აქ ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია და დავწერეთ განცხადება და შევიტანეთ, რომ ეს ყადაღა მოიხსნას და ეს რაღაც კაპიკები გადმოგვირიცხონ, იმიტომ რომ შვილი ძალიან ცუდ დღეში ვარ, საშინელ დღეში. სამი და გაგვათავისუფლეს სკოლიდან ერთდროულად, მთლიანად ტაბელიდან ამოიღეს, ამოძირგვეს შაფარიძის გვარი. იმიტომ რომ ოდნავ განსხვავებული აზრი ჰქონდა მეტი არაფერი. და იმის მაგივრად რომ ხელისუფლებას ეთქვა ვაიმე რა ხდება, რა მოხდა, რაღაცა გაერკვევია, სად არ გავასაჩივრეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან დაწყებული ყველგან აბსოლუტურად ბრიფინგები, ტელევიზიები აღებულია ყველაფერი. მთავრობამ გვითხრა რომ თქვენ მართლები ხართ, მეცოდებით, მაგრამ ვერ გეხმარებით და წადით ოპოზიციაში. აი ასეთი მთავრობა ხო? ნეტა პროკურატურა დამიბარებდეს. მე იქეთ მაქვს მასთან შეკითხვები. არ ჩაგვერიცხა, სანამ ჩაგვერიცხებოდა, წინ დღეს მომივიდა, წინა დღეს ანგისა ტელეფონზე SMS-ი რომ თქვენ უახლოეს ხაში ჩაგერიცხებათო, მეორე დღესვე მოვიდა ისა ლიბერტი ბანკიდან ისევ SMS-ი, თქვენი ანგარიში დაიბლოკა. აი ფეხდაფეხ მოსდია. წაწაღებული ხავსეგიდებოდაო ამ ქვეყანაში.